The same number of participants out of greater to capitalize on collaborative efforts of this is the reason the meeting of the new champions. Ეს იყო ძალიან წარმატებული ვიზიტი, ძალიან ფართო წარმომადგენლობა დაესრო ჩინეთის დავოსის ფორუმს, ზაფხულის დავოსს ეგრეთ წოდებულს. Იყო ევროპის ლიდერთა ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენლობა. Ჰქონდა შეხვედრა ჩინეთის ეკონომიკის მინისტრთან, მან გამოხატა ძალიან მკაფიო ინტერესი საქართველოსთან ეკონომიკური ურთიერთობის გაფართოებით. Ასევე შედგა საუბარი ჩინეთის პრემიერ-მინისტრთან. Პრემიერ-მინისტრმა ასევე გამოხატა ძალიან ძლიერი ინტერესი საქართველოსთან ეკონომიკური სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების გაფართოებით და ჩვენი მხრიდან საპასუხოდ ჩინეთთან ეკონომიკური ურთიერთობის ვექტორი უნდა ვაქციოთ ერთ-ერთ უნიშნელოვანეს პრიორიტეტთან, ვინაიდან ჩინურ ინვესტიციებს საქართველოში ნამდვილად შეუძლია მოიტანოს მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდა. მთლიანობაში ვიტყოდი, რომ ვიზიტი იყო ძალიან წარმატებული. ეს არის მნიშვნელოვანი წინასწარი ნაბიჯი პრემიერ-მინისტრის ვიზიტის მოსამზადებლად, რომელიც უახლოს მომავალში შედგება ჩინეთში და ვფიქრობ, ეს იქნება ახალი ეტაპი უკვე ჩინეთთან ეკონომიკური ურთიერთობის მნიშვნელოვანი გაფართოების.